დღეს ყოვ ძალიან საინტერესო ვიდეო გელით, ამიტომ გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი თუ გამოწერილი არ გაქვთ იგი. წინასწარვე დაسوათ лайკები და ბმულით გადააზიაროთ ეს ვიდეო თქვენს social ქსელებში. მაშასე. დღეს ორ ძალიან საინტერესო თხოვს წარმოგიკეთებთ. პირველი ეს ზაზуна, რომელიც სრულად ანგრევს ჩვენს წარმოქმნებს თაგვების სახე. ნათესავებისგან განსხვავებით, იგი მitatsebelia და balakhapsa და martsvleuls akhal khortsamjobinabs. მისთვის ულერტია ვიშეჯამს. ერთნაირი გააფთრებით იგი ესმის თავს როგორც მორიელებს, შხამიანგველებს, ობობებს, საკუთარ ნათესავებსაც კი. დღესパტარა 8 სმ-იან ზაზუნას გაგაცნობთ, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკის უდაბნოებში ბინადრობს და შიშის ზარსს<em>ემს მეზობლებს. амцхоველს мориелის იგივე კალიების ზაზუნა ხuia თუ ჩეულებრივი თაგებს და ზაზუნებს საარსებო მიწის პატარა ნაგლეჯიც ხופნით ჩვენი ზაზუნა 2 ჰექტარამდე ტერიტორიას აკონტროლებს უდაბნოში ცოცხალისაკვების მოპოვება ძალიან რთულია არადა პატარა მონადირემ დღეში საკუთარი ზონის შესაბამისისაკვეები უნდა ჭამოს ყოველდღიურად რათა გადარჩეს და წყლის მარაგი შეიძოს სხwrapperElის სისხლის ხარჯზე ეს იგივეა საშუალო ზონის ადამიანმა ყოველდღიურად 80 კილოგრამი ხორცი რომ ჭამოს. ხორცის ძიებისა ზაზუნა ზეთმიწვენით განვითარებულ ხნოსવાસ და სменას იყენებს. ამიტომ მას უკუნ ღამეში შეიძლება ნადირობა. ზაზუნა ხორცს უშიშრად ეხმის თავს და თავისი ბასრი კმილებით კლავს მას. დაბნოში გავრცელებული მორიელებს, ობობებს და გველებს ხამი განსაკუთრებული სიმძლავრით გამოირჩევს. აქვს მოსაკვები ცოტა და ერთი ნაკმენით საკმარისი უნდა იყოს სხერწნის სტრაფად მოსაკლავად. ამიტომ მათზე მონადირეს განსაკუთრებული რეაქცია უნდა ჰქონდეს, რომ მომაკვდინებელ ტებენას გადაურჩეს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ზაზуна ძალიან მამაცია, იგი მაინც ძალიან დიდი სიფრთხილით ეკიდება ნადირობას. მაგალითად, მორიელზე თავდასხმისას იგი თვალებს ხუჭავს, რათა შხამიანი ნესტარი თვალში არ შეერჭოს და არ დაბრმავდეს. ამ დროს იგი მხოლოდ გრძელი, ძალიან გრძნობიარე ულვაშები იგივე ვიბრისებით გძნობს, რომელი მხრიდან არის მორიელი ყველაზე ადვილად და უსაფრთხოდ მოსაკლავე. საინტერესოა ისიც რომ დიდი ზომის და საშშ ცხოველებს ზაზუნები გაერთიანებული ძალებით ესხმიან თავს, ისევე როგორც მგლები ან გლომები. მორიელი გააფთრებითიცავს თავს და ცდილობს ნესტარიააურჩოს ზაზუნას. ამას ზოგჯერ ახერხებს კიდეც. нейротоксикули шხამის მოქმედება нейრონებს სიგნალების გადაცემის უნარს აკარგვინებს და დაგესლილი ცხოველი დამბლით ქუდება მაგრამ араჩვენი ზაზუნა ამ ცხოველებს ევოლუციის პროცესში შხამებისადმი საუცარი გამძლეობა განვითარდათ და нейრონები შეეoulებიოთ აკცელებენ ფუნქციონირებას შხამის ზემოქმედების დროსაც კი ზაზუნა ნაკვენისგან ტკივილსაც კი ვერ გრძნობს math arts giganturi shkhamiani mrawalphekhibis skolopendrabis eshiniat verneli bassrikbilebit uzianeb skolopendras nervusistemas da dambladatsem tskhovels gemrielad miirtmrs udavno skhochoebi tavdatsvisas skheulis <muchos> ukana natilidan zalyan tsvelda mqral sitxes <muchos> gamuisr მაგრამ მოხერხებული თაგუნა თათებით მიწაში არჭობს წერს და ასე იცავს თავს უსიამოვნებებისგან. ჩვენი ზაზუნასთვის ყველაზე სასურველი ნადავს მაინც გველი წარმოადგენს. ეს ხომ ბევრი ნოყიერი ხორცი და სიცხე. ზაზუნა ისეთი მაღალი სიხშირის ბგერებს გამოსცემს. რომ მათ ჩვენი სmena ვერავითარ там полоц специалური ციფრული დამუშავების შედეგად შეიძლება გავიგონოთ და больш мориелების და გველების რიცხვა საკვეби სიმცირის დროს ძალიან თუдатიქცელა იგი საკუთარ მოძმეებს ესხმის თავს ანon ყოველ სიკეთესთან ერთად იგი კანიბალიც არის харпииები ბერძნულ მითოლოგიაში ქარიშხლის გამომწვევი და ადამიანთა სულების გამტაცებელი დემონები იყვნენ რომელთა ფრინველის ხეული და ქალისთავი ჰქონდათ. რეალური harpieები მექსიკიდან არგენტინამდე, ნოტიო ჯუნგლებში ბინადრობენ და მწაცებელთა შორის ყველაზე ძლიერ ფრინველებად ითვლება. მათის ხეული ზომა 1 მეტრამდეა. ქათაშმა 2 მეტრი ზე მეტი. ხოლომდედრების ზონა ზოგჯერ 10 კილოგრამს აღწევს. harpies-თა ზოგი რამდენიმე ათეული დიდი ზომის ბუმბული აქვს. რომელსაც გაღიზიანების დროს წამოშილის ხომ. ჰარპიას დიდი ზომის თვალები აქვს. ძლავრი და ბასრი ნისკარით, როგორც ადგილობრივი ინგიელები ამბობენ, მათ ადამიანის თავის ქალას გახრედაც კი შეუძლიათ. მაგრამ მაინც ჰარპიას მთავარი და საზარელი იარაღი გიგანტური 10 სანტიმეტრიანი დანასاوی წამარხული ბჭღალებია. იგი ღრისმტაცებელია და მოქნილი ფრთების წყალობით მარჯვედ დაფრინავს ხეებს შორის. სადაც თავის მтоварს ხუერავს, მაიმუნებს და ზარმაცებს ეძებს. ჰარპია ძალიან מחვილი მზერა აქვს. ამასთანავე რა ძალიან იშვიათია ფრინველებში, ხშირი ფოთლებში დამალულს ხუერავს, იგი מחვილისმენითაც პოულობს. амფრინ როს ძალიან ძლიერი ფეხისკუმთები აქვს და ამიტომ მათ ჰაერში საკუთარი ზონის შესაბამის მსხვერპლის აწევა შეუძლიათ. ჰარპია ჰაერში 80 კმ/სთ სიჩქარით მოძრაობს. იგი თીთქმის არარხებს, ფრთებს, უჩუმრად დაფრინავს და მსხვერპლი მხოლოდ მაშინ ხვდება, რომ დიდ შარშია, როცა მტაცებელს მისგან 2 მეტრში შეამჩნევს. ზარმაცა სასურველი ნანადირევია. თუმცა არც ინებდება ადვილად მტაცებელს. ეს კი ალბათ ყველაზე ნელი და ზანტი თავდაცვაა ცხოველთა სამყაროში. ჰარპიების წვილი მთელი ცხოვრების განმავლობაში ერთად ცხოვრობს და პარტნიცაც ერთად უბლიან. გიგანტური ბუნდე ჯუნგლების ყველაზე მაღალი ხეების კენჭებზე ეკეტება. 70-80 მეტრი სიმაღლეზე. ის იმდენად მყარადაა ناشენები, რომ троპიკულ შტორმებსაც კი უძლებს. ქმედრი მხოლოდ ერთ კვერცხს دەებს და ისიც 2-3 წელიწადში ერთხელ. ამიტომ ნაშიერს ორი ვეჰარピア ერთნაირად უფრთილდება. ანდროს მშობლები ძალიან აგრესიულები ხდებიან და შესაძლოა ადამიანსაც დაესხან თავს. პროპიკული ქარიშხლების დროს ბარტყის დაცვა მამრსევალება და იგიც წარმატებით ართმევს თავს ამ საქმეს. харფი ნელავით არდება და მხოლოდ ერთი წლის შემდეგ ხდება დამოუკიდებელი. იგი ნადირობას დამოუკიდებლად საწობს. ისიც საინტერესოა რომ харპიას ორი კვირა შეუძليا იშიმშილოს ისე რომ მათ ჯამთელობა ზიანი არ მიადგეს. ამფრინოს ბუნებაში მტერი არ ხავს. ერთადერთი საფთხე ადამიანისგან მოდის რომლის უმოწალო თანადგურებს მათ საარსებო გარემოს